2019 წლის 27 ივნისს ხელი მოეწერა საქართველოს ევროკავშირის შორის ასოცირების შეთანხმებას ხმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის სივრცის ჩათვლით. შეიქმნა თანამშრომლობის ახალი ჩარჩო. საქართველოსთვის გაიხსნა 28 ქვეყნის 500 მილიონიანი ბაზარი. როგორც ცდილობენ მხობის მუნიციპალიტეტში მოქმედი საწარმოები ევროსტანდარტებთან ეტაპობრივ მიახლოებას, ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. ოდიშ შეეყარა საფუძველი თქვენ საწარმოს. საწარმო ჩაეყარა საფუძველი 2016 წლის ნოემბერ-დეკემბრის თვეებში. რუსეთის ფედერაციაში ვცხოვრობდი რამოდენიმე წელი. გადავწყვიტე ჩემს ქვეყანაში დაბრუნებულიყავ და რაღაც ბიზნესისთვის ჩემი საქმიანობა განეძია, სანამ უნარი შემწევს და მაქვს ამის გამოცდილება. ჩვენი საწარმოს დაფინანსება მოხდა ევროკავშირის ენბარდის ფარგლებში, ქეას თანამშრომლობით. და ჩვენ განვაგრძელეთ ეს პროექტი ჩვენი თანამონაწილეობით და მათი დახმარებით, აგრეთვე ხობის მუნიციპალიტეტის დახმარებით, რომელიც დიდი ხელშეწყობა და ყურადღება ჰქონდა გამახვილებული ამ ჩვენი პროექტის განვითარების და გაკეთების შესრულებისათვის. ასოცირების ხელშეკრულება შეუბრუნება გვაძლევს საშუალებას ქართველი მეწარმე თავიდეს საზღვრებს გარეთ ნულოვანი საბაჟო გადასახადით. თქვენ როგორ მიიღეთ ეს სიახლე და რას გეგმავთ სამომავლოდ? შეძლებს თავიდეს ევროპის ბაზარზე? ჩვენი პროდუქტი სიმინდის ფქვილი ღერღი არის სხვა გან მოყვანილი სიმინდთან უკეთესი ხარისხის მაჩვენებელი. ანუ დასავლეთში მოყვანილ პროდუქტს არ აქვს იმის პრობლემა, რომ გავიდეს სხვა ქვეყნებში, იმიტომ რომ არის ძალიან ხარისხიანი, განსაკუთრებული პროდუქტი. დასაქმებულია 13 ადამიანი. 13 ადამიანიდან ერთი ასოცირებული წევრია, რომელიც არის ხუთენი რაიონის პედრი. პროდუქცია გადის თბილისი, ქუთაისი, ბათუმი, ფოთის, ზუგდიდი, ხობი. თუ მოსავალი იქნება, სადღაც 300 ტონამდე გვაქვს ვარაუდი. ვესმის რომ გასაკეთებელი ბევრია, ამასთან ჩვენ რესურს მაგიდასთან გვაქვს შეხვედრები და გვერჩევენ და ვღებულობთ კონსულტაციებს და მეყვებით გზა და გზა, რომ ეს პროგრამა, რომელიც ჩვენ და პროექტი გვაქვს გათვლილი, იყოს უნაკლოდ ხარისხიანი და კარგად შესრულებული, რომ იყოს თვალსაჩინო ხობის რაიონში.